უკრაინაში ჩასვლა ჩასვლისთვის არაფრის მომცემი არ არის. Საქართველოს პრემიერი ფიქრობს, რომ უკრაინაში ჩასვლა ჩასვლისთვის არაფრის მომცემია. განცხადება ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს რუსული ოკუპაციის 101 წლისთავზე კოჯორში იუნკერების მემორიალთან გააკეთა. პრემიერმა ჟურნალისტებს განუმარტა, რომ უკრაინაში საჰაერო სივრცე ჩაკეტილია და ქვეყანაში ჩასვლას მსოფლიოს სხვა ლიდერებიც ვერ ახერხებენ. თქვენ თუ გინდათ იმის დემონსტრირება, რომ აი მაშინ იყო ჩამოსული სოლიდარობის გაფხარვა. სოლიდარობა რა ჩვენ როგორც ჩვენს ქვეყანას შეგვიძლია და გამოხვადეს როგორც გამოხვადეთ და ამის თაობაზე მოგახსენეთ. კითხვაზე ვაპირებთ ვარ კიევში ჩასვლას. რა თქმა უნდა თქვენ კარგად მოგახსენებთ რომ დაკეტილი არის საჰაერო სივრცე, არათუ მე არამედ მსოფლიოს ყველა ძლიერ სახელმწიფოს ლიდერების ვერ ჩადიან უკრაინაში. პასუხი შესაბამისია. სამწუხაროა და მე კიდევ მინდა გავიმეორო რომ ძალიან დიდი გულისტკივილით უყურებ იმ სცენებს, რომელიც უკრაინაში ხდება. პრემიერმა დღეს ისიც თქვა, რომ ქართული ოცნება არაპირებს უკრაინაში განხორციელებული ქმედებების საპასუხოდ დაწესებულ საერთაშორისო სანქციებს შეუერთდეს. საქართველო ჩვენი ეროვნული ინტერესების გათვალისწინებით და ჩვენი ხალხის ინტერესების გათვალისწინებით არაპირებს მონაწილეობა მიიღოს ფინანსურ და ეკონომიკურ სანქციებში. ვინაიდან კიდევ ვიმეორებ, აღნიშნული მხოლოდ დააზიანებს გაცილებით უფრო მეტად ჩვენს ქვეყანას და ჩვენს მოსახლეობას. უსაფრთხოების საბჭოს გამართვა, პიარის თანხლებით და რაღაც შოუს დადგმა არ არის შემი ხელწერა. ასეთია პრემიერის პოზიცია უსაფრთხოების საბჭოს ხდომის გამართვის მოთხოვნაზე. ირაკლი ღარიბაშვილი თვლის, რომ ამ ვითარებაში ხდომის გამართვა არავითარ საჭიროებას არ წარმოადგენს.